მოგესალმებით. ვაგრძელებთ ტელემეგზურის გადაცემათა ციკლს. დღეს პარასკევია. Მე გახლავართ ქიმიის აგნობრივი ექსპერტი და ვეცდები ზოგადი განათლების რეფორმის ფარგლებში დასმულ შეკითხვებს ქიმიის მიმართულებით გავცე პასუხი. რა განასხვავებს თემატურ მატრიცას თემატური გეგმისგან? როგორც მოგახსენებათ, ზოგადი განათლების რეფორმა არის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვა, ხოლო თემატური მატრიცა კი წარმოადგენს მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის ინსტრუმენტს. რა განსხვავება თემატურ მატრიცასა და თემატურ გეგმას შორის? თემატური მატრიცა იქმნება თითოეული სასწავლო თემისთვის და ის სასკოლო კურიკულუმის ნაწილს წარმოადგენს. სანამ კონკრეტულად თემატური მატრიცის წარმოდგენაზე გადავიდოდე, მანამდე მინდა შეგახსენოთ, რომ თემატურ გეგმაში საკითხები, თემები დალაგებული იყო თანმიმდევრობით და ძალიან დეტალურად და კონკრეტულად იყო აღწერილი თითოეული საკითხი შესაბამისი აქტივობებით. ხოლო რაც შეეხება თემატურ მატრიცას, აქ უფრო მეტად ეძლევა მასწავლებელს თავისუფლად მუშაობის საშუალება და ამდენად თემატური მატრიცის განხორციელების პროცესში ძირითადად უფრო დასმულია შეკითხვები, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს სხვადასხვა მისთვის სასურველი აქტივობებით. ამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თემატური მატრიცა საშუალებას აძლევს მასწავლებელს უფრო მეტად გამოამჟღავნოს შემოქმედებითი უნარები. თემატურ მატრიცაში მნიშვნელოვანია გამოვყოთ სამი ძირითადი ასპექტი. თავარი ორიენტირი სწავლასწავლების პროცესში უნდა იყოს გრძელვადიანი მიზნები, ეგრეთ წოდებული სამიზნე ცნებები. ქიმიის მიმართულებით გვაქვს სამი სამიზნე ცნება და ერთი მაკროცნება. ესენია ნივთიერება, ფიზიკური და ქიმიური მოვლენები და ქიმიური ბმა. ხოლო რაც შეეხება მაკროცნებას, ეს არის კვლევა, რომელიც საერთოა ყველა საბუნებისმეტყველო მეცნიერებისთვის. მეორე პრინციპი არის ის, რომ სწავლასწავლების პროცესი უნდა იყოს აგებული კონსტრუქტივიზმის პრინციპზე. როგორც ვიცით, არსებობს ცოდნის სამი კატეგორია: დეკლარატიული, რომელიც გულისხმობს თეორიების, ფაქტების, წესების, კანონებისა და პრინციპების თეორიულ ცოდნას. ის პასუხობს შეკითხვას: რა ვიცი? პროცედურული ცოდნა გულისხმობს ქმედების ან ქმედებათა თანმიმდევრობის ცოდნას და იძლევა ცოდნის რეალიზების საშუალებას პროცედურების დონეზე. ის პასუხობს კითხვაზე: როგორ გავაკეთო, როგორ შევასრულო? პირობისეული ცოდნა კი გულისხმობს დეკლარატიული და პროცედურული ცოდნის გამოყენების პირობების გააზრებას, საგანთა მოვლენათა სიტუაციათა გააზრების კატეგორიზაციის უნარს, რომელიც ცოდნის სხვადასხვა კონტექსტში გადატანის შესაძლებლობას იძლევა. იგი დინამიკური ხასიათისაა და პასუხობს შეკითხვებს: როდის, რა შემთხვევაში, რატომ გამოვიყენო? ხოლო მესამე პრინციპი კი არის ზრუნვასა და მხარდაჭერაზე ორიენტირებული სასკოლო კულტურის ჩამოყალიბება, რომლის ერთ-ერთი ძირითადი ხელშემწყობი ფაქტორია თანამშრომლობითი გარემო. ახლა კი კონკრეტულად გავეცნოთ თემატურ მატრიცას, მაგრამ სანამ თემატურ მატრიცას გავეცნობოდეთ, როგორც აღვნიშნეთ, თითოეულ თემაზე იქმნება ერთი თემატური მატრიცა. გავახსენოთ, რომ მერვე კლასში გვაქვს სამი თემა, ხოლო მეცხრეში ორი თემა. წარმოგიდგენთ ქიმიის თემებს მერვე კლასში. მერვე კლასის თემებია: წყალი და ხსნარები, ჰაერი, ელემენტების ორგანიზების პრინციპი. ხოლო მეცხრე კლასის თემებია: ნივთიერებათა მრავალფეროვნება, ნავთობი და მისი პროდუქტები, ბუნებრივი აირი. შესაბამისად, ყოველი თემის ფარგლებში სწორედ გრძელვადიან მიზნებზე ვაკეთებთ მთავარ აქცენტს. განვიხილოთ მერვე კლასის თემატური მატრიცა. ჯერჯერობით წარმოგიდგენთ შაბლონს და ნელ-ნელა უკეთ გაგებისთვის შევეცდები, რომ კონკრეტული მაგალითებით შემოგთავაზოთ. თემაში იწერება დასახელება, მაგალითად ჩავწეროთ წყალი და ხსნარები. ასევე მიეთითება საათების სავარაუდო რაოდენობა, რომელიც შეგიძლიათ თქვენი სურვილისამებრ შეავსოთ. შემდეგ კი იწერება თემასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები, რომლებიც მოიცავს იმ საკითხებს, რომელიც უნდა დარჩეს მოსწავლის ღრმა მეხსიერებაში. კონკრეტულად ამ თემისთვის მკვიდრი წარმოდგენებია: თითოეულ ელემენტს ერთი სახის ატომების შეესაბამება, ქიმიური ელემენტები ქიმიური სიმბოლოებით გამოიხატება, ხოლო ნივთიერებათა მოლეკულები ქიმიური ფორმულებით. არსებობს მარტივი და რთული ნივთიერებები, ზოგი მარტივი ნივთიერების ერთატომიანია, ზოგი კი ორ და მეტატომიანი. ნივთიერების შედგენილობა მუდმივია. ნივთიერებებში ელემენტების ატომები ერთმანეთს მათი ვალენტობების შესაბამისად უკავშირდებიან. ბუნებაში წყალი სამ აგრეგატულ მდგომარეობაში გვხვდება: ზოგი ნივთიერება წყალში ხსნადია, ზოგი არა. ნივთიერებები იხსნება სხვა გამხსნელებშიც. გამხსნელში ნივთიერების დამატებისას დგება მომენტი, როდესაც ნივთიერება აღარ იხსნება, ანუ ხსნარი ნაჯერი ხდება. კონკრეტული გამხსნელის ერთსა და იმავე მოცულობაში სხვადასხვა ნივთიერების რაოდენობა იხსნება,
რაც დამოკიდებულია სხვადასხვა ფაქტორზე. ხსნაში გახსნილი ნივთიერების რაოდენობის მიხედვით განასხვავებენ სხვადასხვა კონცენტრაციის ხსნარებს. ხსნარის მასა გამხსნელისა და გამხსნელი ნივთიერების მასების ჯამის ტოლია. ხსნარები ბუნებაში მნიშვნელოვან როლს ასრულებენ. მათი შედგენილობის მცირე ცვლილებასაც კი შესაძლოა ცოცხალი სამყაროსთვის მძიმე შედეგები მოჰყვეს. ამის შემდეგ კი უკვე გაიწერება თემასთან დაკავშირებული საკვანძო შეკითხვები, ანუ ის მსხვილი კითხვები, რომელსაც ამ თემის ფარგლებში უნდა გაეცეს პასუხი. ამ კონკრეტული თემისთვის კი საკვანძო შეკითხვები შემდეგი იქნება. რა მნიშვნელობა აქვს ბუნებაში წყლის სხვადასხვა აგრეგატულ მდგომარეობაში არსებობას? რა მნიშვნელობა აქვს ნივთიერების შედგენილობის მუდმივობას? რა მნიშვნელობა აქვს ხსნარებს ბუნებაში? როგორ შეიძლება გამხსნელისა და გახსნილი ნივთიერებების ერთმანეთისგან დაცილება? რა სფეროში და რისთვის ვიყენებთ ხსნარებს? აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ერთი თემის ფარგლებში შესაძლებელია ერთი, ორი ან მეტი კომპლექსური დავალების შექმნა. ამდენად თემატურ მატრიცას წინ უძღვის ეგრეთ წოდებული სარჩევი, სადაც გაიწერება ის კომპლექსური დავალებები, რომელიც თქვენი სურვილის მიხედვით იქნება შექმნილი. მოდით განვიხილოთ ამ კონკრეტული თემისთვის წყალი და ხსნარები, რა კომპლექსური დავალებები შეიძლება შეიქმნას. კომპლექსური დავალებების დასახელება: წყლის ფიზიკური თვისებების მნიშვნელობა ბუნებასა და ყოფა ცხოვრებაში, ნარევი და ნაერთი, ხსნარების პროცენტული კონცენტრაცია და მისი როლი ადამიანის საქმიანობასა და ყოფა ცხოვრებაში, წყლის დაბინძურება, დამაბინძურებელი ფაქტორები და თავიდან აცილების გზები. დროის მოგების მიზნით აქვე წარმოგიდგენ მხოლოდ პირველი დავალების სამის ნაცნობებს, ქვეცნებებს, საკითხებსა და საკვანძო შეკითხვებს. ესენია: ნივთიერება, ხოლო ქვეცნება არის წყლის ანომალია, ქიმიური ბმა, ქვეცნება არის მოლეკულათა შორისი ძალები, ფიზიკური და ქიმიური მოვლენები, აგრეგატული მდგომარეობის ცვლილება. საკითხები, რომელზეც გამახულდება ყურადღება აღნიშნული კომპლექსური დავალების ფარგლებში: წყლის ფიზიკური თვისებები და ნივთიერების შედგენილობა. ხოლო საკვანძო შეკითხვა: როგორ დაადგენთ და წარმოაჩენთ თვალსაჩინოდ წყლის ფიზიკური თვისებების გავლენას მის ქცევაზე? ამის შემდეგ კი იწერება კომპლექსური დავალების პირობა. კომპლექსური დავალება კი წარმოადგენს შუალედურ მიზანს, რომლის განხორციელებასაც მივყავართ გრძელვადიანი მიზნის შესრულებამდე. როგორც ხედავთ, ამ გრაფაში უნდა გაიწეროს შეკითხვები, რომელიც ცოდნის სხვადასხვა კატეგორია შეესაბამება. აი, სწორედ ეს განასხვავებს მას თემატური გეგმისგან, რადგან მასწავლებელს ეძლევა თავისუფლად შესაძლებლობა შეარჩიოს სწორედ ისეთი აქტივობები და მოარგოს მოსწავლების კონკრეტულ საჭიროებებს, რომელიც სასწავლო პროცესს შეესაბამება, და მასწავლებელს ეძლევა საშუალება მაქსიმალურად დაიცვას მოსწავლეთა ინტერესები და მათი შესაძლებლობები გამოავლინოს. რა პირობები უნდა დააკმაყოფილოს კომპლექსურმა დავალებამ, რომ დაგვეხმაროს მიზნის მიღწევაში? კომპლექსური დავალების შესრულებისას მთავარი აქცენტი უნდა გაკეთდეს პროდუქტზე. რამოდენიმეჯერ გაჟღერებულა ფრაზა: ჯერ თემას დავასრულებ, ხოლო შემდეგ დავიწყებ კომპლექსური დავალების გაკეთებას. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ კომპლექსური დავალება არ დგას განყენებულად, ცალკე ის უნდა იყოს აუცილებლად შერწყმული სასწავლო პროცესთან და უნდა მიმდინარეობდეს სწავლების პარალელურად. როდესაც მასწავლებელი მთავარ აქცენტს გააკეთებს პროდუქტზე, შესაბამისად მან იცის, რა რესურსებით, რა აქტივობებით უნდა განახორციელოს მიზანი და შექმნას მოსწავლეებზე მათ საჭიროებებზე მორგებული პროდუქტი. თუნდაც მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, როდესაც გადავწყვიტავთ რაიმე კერძის მომზადებას, რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ რესურსებს და გარდა რესურსებისა ვითვალისწინებთ იმ თანმიმდევრობას, რაც ამ პროდუქტის მომზადებას შეესაბამება. ანალოგიურად, მოსწავლეებს უნდა მივცეთ საშუალება, როდესაც კომპლექსური დავალების პირობას გაეცნობიან, დაფიქრდნენ, კარგად გაიაზრონ დავალების პირობა, ხოლო შემდეგ კი მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ჩამოვაყალიბოთ დადებითი პოზიტიური გარემო, რომელიც გულისხმობს თანამშრომლობას არამარტო მოსწავლეებს, არამედ მოსწავლეებსა და მასწავლებელს შორისაც, რათა შედეგი ჰქონდეს მაქსიმალური. კიდევ ერთი საკითხი, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ, არის ის, რომ მოსწავლეთა ჩართულობისთვის და მათი დაინტერესებისთვის უნდა ვეცადოთ, შევარჩიოთ ისეთი თემები, რომელიც მაქსიმალურად კავშირშია ყოველდღიურ ყოფაცხოვრებასთან. მე შევეცდები ახლა გაჩვენოთ კონკრეტული მაგალითები, რომლებიც სწორედ ყოველდღიურ ყოფაცხოვრებას უკავშირდება. ალბათ ხშირად შეგიმჩნევიათ სპორტულ ღონისძიებაზე სპორტსმენის დაშავებისას პირველადი დახმარების აღმოჩენის მიზნით იყენებენ ეგრეთ წოდებულ ცივ კომპრესებს, რომლებიც გამოიყენება დაზიანებულ ადგილას შეშუპებისა და ტკივილის შესამცირებლად. პაკეტი შეიცავს ამონიუმის ნიტრატს, რომელიც თხელი ტიხრის საშუალებით გამოყოფილია წყლისგან.
ის გამოყენების წინ უნდა გააქტიურდეს, ხელის მძლავრი მოჭერით ტყდება ტიხარი და ამონიუმის ნიტრატი ერევა წყალს. ჩაატარეთ მსგავსი ექსპერიმენტი და დაადგინეთ, როგორი პროცესია ენერგიის ცვლილების მიხედვით აღნიშნული მოვლენა. გარდა ამისა, ხედავთ, რომ ეკრანზე მოცემულია კითხვები, რომელსაც პასუხი უნდა გასცეთ ამ დავალების დამუშავების ფარგლებში. აქვე გაჩვენებთ მეორე დავალებასაც. მაგალითად, მანქანის უსაფრთხოების ბალიში დარტყმის დროს იშლება და ივსება აირით, რომელიც გამოიყოფა მასში მოთავსებული 130 გრამი ნატრიუმის აზიდის დაშლის შედეგად. ამ რეაქციის პროდუქტებია ნატრიუმი და აზოტი. შეადგინეთ ზემოთ აღწერილი რეაქციის ტოლობა, რამდენი მოლი ნატრიუმის აზიდია უსაფრთხოების ბალიში, რა მოცულობის აზოტი გამოიყოფა ბალიშის გაბერვისას, რა მოხდებოდა უსაფრთხოების ბალიში ნატრიუმის აზიდის საჭიროზე მეტი რაოდენობით რომ ყოფილიყო. ასევე წარმოგიდგენთ ისეთ მარტივი იოლად ხელმისაწვდომი რესურსებით შექმნილ მოდელებს, ექსპერიმენტს, რომელიც ზრდის მოსწავლეთა ჩართულობას, ვინაიდან ისინი სწავლობენ სწავლას კეთებით. პირველი შემთხვევა ეს არის ატომის მოდელების დამზადება პლასტელინით, ჩხირებით, ხოლო მეორე შემთხვევაში კი შეგვიძლია ჩვენს მიერ დამზადებული ინდიკატორით, რომელიც მზადდება წითელი კომპოსტოსგან, განსაზღვროთ სხვადასხვა ხსნარების პეაში. ხოლო შემდეგ სხვა საგნების ინტეგრირებაც სასურველია კომპლექსურ დავალებაში. მიღებული შედეგები შეგვიძლია გადავიტანოთ ცხრილებში, ან წარმოვადგინოთ სვეტოვანი დიაგრამები, ასევე შესაძლებელია გრაფიკების აკეპა, ან პირიქით გრაფიკების მიწოდება, ხოლო შემდეგ კი მოსწავლეებმა გააკეთონ მათი იდენტიფიცირება, ინტერპრეტირება, გაანალიზონ მონაცემები და წარმოადგინონ შესაბამისი დასკვნები. შეიძლება თუ არა შევცვალოთ თემატურ მატრიცაში კომპლექსური დავალებები ან კონკრეტული აქტივობები. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რადგანაც სწავლა-სწავლება ეს არის ცოცხალი პროცესი და შესაბამისად ის დოკუმენტი, რომელსაც ჩვენ ვქმნით ამჟამად თემატური მატრიცის სახით, შესაძლებელია შეიცვალოს. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ კომპლექსური დავალებების აქტივობები და მოარგოთ მოსწავლეების კონკრეტულ საჭიროებებს. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ თემატური მატრიცის აქტივობების ან კომპლექსური დავალების შეცვლა შეგიძლიათ არამარტო თემის დაწყებამდე, არამედ თემის დასრულების შემდეგაც. ვინაიდან ყოველი თემის დასრულების შემდეგ ასეთ ისე ვაანალიზებთ პროცესს და თვითრეფლექსიის პროცესში ყოველთვის აღმოჩნდება ისეთი საკითხი, რის შეცვლასაც ვისურვებდით. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ უკვე შემდეგი თემის განხილვის დროს ეს ყველაფერი გაითვალისწინოთ. ქიმიაში მწირია რესურსები. სად შეიძლება მოვიძიოთ ისინი? ამ შემთხვევაში მეგირჩევთ ვებგვერდს chemistry.g, სადაც მუდმივად ახლდება ინფორმაცია და ყველა რესურსი ერთ სივრცეშია თავმოყრილი. კონკრეტულად, თქვენ ნახავთ ვიდეო გაკვეთილებს, რომელიც მოცემულია კლასების მიხედვით. ასევე შეგიძლიათ გაეცნოთ კომპლექსურ დავალებებს სასწავლო რესურსებში, სხვა რესურსებთან ერთად. კომპლექსური დავალებებიც ასევე შეგიძლიათ შეარჩიოთ კლასების მიხედვით. არის ასევე ნორჩ ქიმიკოსთა კლუბების ქსელი, სადაც ნახავთ ექსპერიმენტების აღწერილობას, ეგრეთ წოდებულ პროტოკოლებს და როგორც დასაწყისში ვახსენე, ურთიერთთანამშრომლობა ერთ-ერთი გზაა წარმატებისკენ. ამდენად, თუ თქვენც მიიღებთ მონაწილეობას, ერთმანეთს გავუზიარებთ სასწავლო რესურსებს, კომპლექსურ დავალებებს, სხვადასხვა აქტივობებს, ჩართულობა მით უფრო გაიზრდება და ბანკიც ნელ-ნელა გამდიდრდება. და აქვე მინდა დავასრულო ერთი სასიამოვნო ინფორმაციით, რომ ამავე გვერდს დაემატა ზურგჩანთა, რომელიც წარმოადგენს დისტანციურ სკოლას, სადაც იქნება გაწერილი თემები გაკვეთილების მიხედვით სახელმძღვანელოს, ეროვნული სასწავლო გეგმის შესაბამისად და მრავალფეროვანი რესურსები. მე დღეს არ ვისაუბრე შეფასებაზე, ვინაიდან ჩემმა წინამორბედებმა, ქალბატონმა თამარ ჯაყელმა და ქალბატონმა მანანა ვარაზაშვილმა დეტალურად ისაუბრეს ამ საკითხზე. მოკლედ შევაჯამებ ტელემეგზურის დღევანდელ გადაცემას. დღეს ვისაუბრეთ თემატურ მატრიცაზე, კომპლექსურ დავალებებსა და სასწავლო რესურსებზე. ხოლო მომავალ პარასკევს თქვენ გესაუბრებათ გეოგრაფიის საგნობრივი ექსპერტი მეგი ტალახაძე. თუ რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ ამ საკითხებთან დაკავშირებით, ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ და მოგწეროთ ზოგადი განათლების რეფორმის Facebook გვერდზე. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.